უნდა დაისაჯოს აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ვინც მონაწილეობდა ამ ძალადობაში, მათი ორგანიზატორები და ჩვენ გვაქვს დიდი ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ძალადობის ორგანიზებაში ჩართული თავად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, რაზეც მეტყველებს მათ შორის ის, რომ მათ იცოდნენ სამოქალაქო აქტივისტების გადაადგილების ტრაექტორია, ერთმანეთს უკავშირდებოდნენ ნაციების გამოყენებით და იყვნენ საკმაოდ კარგად ორგანიზებული. ამიტომ ამას ჭირდება ძირეული გამოძიება, რაც ბუნებრივი ამ ხელისუფლების პირობებში ამის იმედი არ გვაქვს. ამიტომ სავარაუდოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უახლოეს დღეებში მოითხოვს საგამოძიებო კომისიას პარლამენტში, რომ ჩვენ გამოვიძიოთ თუ ვინ იყო ორგანიზატორი ამ ძალადობის, ვინ განახორციელა შემდეგ ეს ძალადობა და მოვითხოვოთ ამ ადამიანების დაისჯა. იმიტომ რომ 9 პირის სისხლის სამართლები პასუხისგებაში მიცემა არის ბუნებრივია არასაკმარისი და უკიდურესად არაადეკვატური, როდესაც დაშავებულია 54 ჟურნალისტი, დაჭრილია პოლონელი ტურისტი, შეურაცხყოფენ და დაშავებულია უამრავი ადამიანი.